აი გიგა აგზის ერთი წუთი თუ შეიძლება გიგა რას უპასუხებით? აი ზუსტად მე ანუ მითხარით კითხე თუ არა თქვენ რომ აი უპირატესობას თქვენ ანიჭებთ თუ არა ამ შემთხვევაში მართმადიდებელი მრევლს და თქვენი პასუხი იყო თუ არა დიახ. გისმენთ ბატონო? არა. იწუებ. მე მაქვს სინქრონიზაცია თქვენ მეუბნებითო დიახ ეს ასე იყო. არის ჩანაწერი. აბა მეტი მე რომ გაჩერე. სავით მე ყველაფერს ვიწერდი ყარალო ყარალო ტელეფონში. სადაც გაქვს ეს ჩანაწერი? ტელეფონში მაქვს ეს სინქრონი ჩაწერილი. აი ხა ამ ტელეფონში გაქვს ჩაწერილი. კი რა თქმა უნდა. კი. შეგიძლიათ რომ შეგიძლია რომ უცებ რაღაც. აი დატოვებული გაქვთ? აბა ნახე არ ვიცი ხა მე ასე აბა გვაჩვენოს რა. ანუ სამხრივი მოლაპარაკება რა თქო იყო. ანუ ხო შეიძლება და აქ ყოფილი ყოლა ხა დაეფიქსირები. ეს ჩვენ არ გვინდა ეს ადგილი, ანუ ჩვენ კანონით აღვიმტკიცე. მე ჯერ მაინტერესებს და მათ ადგილებთან შეხვედრა და რა აზრის იყვნენ ისინი, რომ მაგრამ მე ვიყიდე, ჩვენ მიანჯეთ უპირატესობა ხოშ მართლმადიდებლებს. ხო. ან ვიახოს მოწმეთ არის არ გაინტერესებს. არ ბიჭო, ვერ გამულოს რაც გიონდა და მე გავიგეთ ჩვენი ხალხის აზრი და მე